ფრანგული პროვანსიდან დაბრუნდი საქართველოში და შემდეგი დღეების განმავლობაში ვიმოგზაურებ საქართველოში. პირველი რეგიონი, რომელიც ამოვარჩიე მოგზაურობისთვის, არის კახეთი და ახლა ჩვენ მოვედით უჯარმაში, რომელიც გომბორისკენ მიმავალ გზაზე მდებარეობს და შეიძლება არაერთხელ გაგვივლია, გამოგვივლია, მაგრამ გაჩერებით არც ისე ხშირად გაგვიჩერებია. მეც რამდენიმე წელი არ ყოფილა რამ საინტერესო და საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ გამორჩეულ ციხესიმაგრეში. შემოსვლა ფასიანია, ერთი ბილეთის საფასური 10 ლარია, როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის, ისე უცხოელებისთვის. ახლა უკვე შიდა ტერიტორიაზე ვართ, ამიტომ დავიწყოთ მისი კარგად დათვალიერება. ვახუშტი ბაგრატიონი გვამცნობს, რომ უჯარმა ფარნავაზ მეფის მემკვიდრეს, საურ მაგს დაუარსებია ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნეში. ხოლო დასახლების გაზრდასა და ქალაქად ქცევას ლეონტი მროველი თავის ქართლის ცხოვრებაში ფარნავაზიანთა დინასტიის ბოლო მეფეს ასფაგურს მიაწერს. ციხე-ქალაქი მდინარე ივრის მარჯვენა სანაპიროზე მდებარე მაღალ გორაკზეა აშენებული. ეს ხელსაყრელი სტრატეგიული ადგილი აკონტროლებდა მნიშვნელოვან გზას, რომელიც აკავშირებდა მთასა და ბარს. აქ განვითარებული სოფლის მეურნეობა, ხელოსნობა და ვაჭრობა ეკონომიკურად აძლიერებდა ქალაქს. ციხე-ქალაქი უჯარმა დღეისთვის საგარეჯოს მუნიციპალიტეტში მდებარეობს. ის აშენებულია მდინარე ივრის მარჯვენა ნაპირზე ერთ შემაღლებულ ადგილას, რომელიც მოიცავს ციხეს, კოშკებს, სასახლეს, ეკლესიას, ყველა მნიშვნელოვან ნაგებობას, რაც ძველ ციხეებს ახასიათებდა. უჯარმა მესამე მეოთხე საუკუნეების მიჯნაზეა აშენებული და უკვე მეოთხე საუკუნეში საკმაოდ მნიშვნელოვანი დასახლება იყო. მაგრამ მისი აღმავლობის პერიოდი ალბათ მეხუთე საუკუნეა, მაშინ როდესაც ქართლის მეფე არის ვახტანგ გორგასალი. ვახტანგ გორგასალმა უჯარმა მის ერთ-ერთ რეზიდენციად აქცია. უჯარმის აღზევების პერიოდი ასევე უკავშირდება ვახტანგის შვილს, დაჩი უჯარმელსაც, რომლის პერიოდშიც ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ციხესიმაგრე იყო. საერთო ჯამში რომ შევაფასოთ, მეოთხე მერვე საუკუნე ითვლება უჯარმის ზეობის, აღმავლობის და დიდებულების ხანად. მომდევნო საუკუნეებში მაშინ როდესაც სამთავროებმა დაიშალა მაშინდელი საქართველოს ტერიტორია, მისი მნიშვნელობა კრებულობს და განსაკუთრებით ცუდი პერიოდია 914 წელი, როდესაც არაბებმა ციხე-ქალაქი დაარბიეს და ფაქტობრივად ამის შემდეგ ეს დიდი ქალაქი პატარა დასახლებად გადაიქცა. ქალაქს რამდენიმე კარი ჰქონდა. მთავარი კი ციხის დასავლეთით იყო. ციხის გალავანი გრძელდებოდა დამრეც კლდოვან ფერდობზე, მდინარის ნაპირამდე. გალავანში თანაბარ მანძილზე ცხრა კოშკი ყოფილა ჩატანებული. კოშკების მეორე და მესამე სართულები განკუთვნილი იყო მეციხოვნე ჯარისთვის საცხოვრებლად. კოშკებს ჰქონდათ დახურული ბანური სახურავი. უჯარმის ციხე რესტავრირებულია და თვალნათლივ შეგვიძლია დავინახოთ თუ როგორ გამოიყურებოდა თავის აღმავლობის პერიოდში. შიდა ციხის ტერიტორიაზე არის ჯვარიპატიოსანის ეკლესია, რომლის მშენებლობაშიც ორი ფენა განირჩევა. პირველი ეს არის მეხუთე საუკუნით დათარიღებული ეკლესია, სადაც ახლა მე ვიმყოფები, ხოლო მოგვიანებით დააშენეს უფრო დიდი ეკლესია. შესაბამისად, ეს არის ორსართულიანი ეკლესია, ეს არის უძველესი მეხუთე საუკუნით დათარიღებული, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ ქვედა ნაწილიდან, ასე რომ ვთქვათ. ხოლო თუ გნებავთ, რომ მეორე სართულზე არსებული ეკლესია მოვინახულოთ, ზედა შესასვლელით უნდა ისარგებლოთ.. ქართლში ქრისტიანობის გავრცელებისა და დამკვიდრების პერიოდში წმინდა ნინოს მითითებით აღმართული სამი ჯვრიდან ერთ-ერთი სწორედ უჯარმაში აღმართეს, რაც ამ ადგილის მნიშვნელობას ხაზს კიდევ ერთხელ უსვამს. ეკლესიიდან ქვემოთ შეგიძლიათ ბილიკს გაუყვეთ და კარგად დაათვალიეროთ ციხესიმაგრეში არსებული ნაგებობები. არქეოლოგიური გათხრების შედეგად აქ არაერთი არტეფაქტია აღმოჩენილი, მათ შორის მინის და ბრინჯაოს სამაჯურები, ბრინჯაოს ბეჭდები და ღილები, ქვევრები და ასე შემდეგ. საქართველოს ტერიტორიაზე არაერთ ციხესიმაგრეში ვყოფილვარ, მათ შორის ერთ-ერთაც გვიმოგზაურია და იცით რომ სხვა ნაგებობებთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი იყო წყალსაცავი. მაგრამ იმ ზომის წყალსაცავი, რაც უჯარმაში მდებარეობს, ნამდვილად არ მახსენდება თუ რომელ ციხესიმაგრეშია შემორჩენილი. რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს უჯარმის უდიდეს მნიშვნელობას. როგორც წარსულში, ისე უკვე დღევანდელ ჩვენს ცხოვრებაში, ვინაიდან ასეთი ისტორიის მქონე ციხესიმაგრეა. უშუალოდ წყალსაცავი კარგად არის შემონახული, მოსჩანს ქვევრის ნაშთიც, რომელთან მიახლოება არ შეგვიძლია, მაგრამ აქედანვე შეიძლება მისი დანახვა. ასევე უნდა აღვნიშნო, რომ უჯარმა არის ერთ-ერთი ყველაზე კარგად შემონახული ციხესიმაგრე, რომელმაც ჩვენამდე მოაღწია და გვაქვს შესაძლებლობა მოვიდეთ ერთგვარად წარსულში ვიმოგზაუროთ, გავიაროთ ისეთ ბილიკებზე, სადაც თვით ვახტანგ გორგასალსაც გაუვლია. თუ უჯარმაში არ ხართ დამყოფი ან ჩემსავით რამდენიმე წელი არ მოსულხართ, გამოიყენეთ წლევანდელი ზაფხული, მოდით ოჯახთან ერთად, მეგობრებთან ერთად, დატკბით, განიტვირთეთ, არაჩვეულებრივი ხედებია, შეგიძლიათ ჩახვიდეთ მდინარე იორზეც, მოკლედ შეგიძლიათ აქ მოსვლით ერთი კარგი სამოგზაურო დღე დაგეგმოთ. უჯარმიდან შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ დავიძარი. როცა ამ მოგზაურობას ვგეგმავდი, რამდენიმე ისეთი ადგილი შევარჩიე, სადაც დამყოფი არ ვიყავი და ერთმანეთისგან შორს არ იყო. ახლა ხაშმში ვარ, საიდანაც ლაფიან ხევი უნდა გადავკვეთო და ერთი კომპლექსი მოვინახულო. სოფელი ხაშმი შუა საუკუნეებში კაწარეთად, შემდეგ კი სამებად მოიხსენიებოდა. ყოველთვის განსაკუთრებით მომწონს ასეთ გარემოში მოგზაურობა. აი მოვედით ხაშმის დედა მარიამის კომპლექსში, რომლის შიდა ტერიტორიაზე შემოვედით კარიბჭით, რომელიც მდებარეობს გალავანში ჩაშენებულ კოშკში. კომპლექსის ყველაზე მნიშვნელოვანი შენობა არის ეს ეკლესია, რომელიც შიდა ტერიტორიის შუაგულში მდებარეობს და ის აშენებულია მოყვითალო ქვიშაქვის ფილებით. უნდა აღვნიშნოთ, რომ მთლიანი ეს ტერიტორია შემოსაზღვრულია გალავნით, რომელიც საკმაოდ კარგ მდგომარეობაშია ჩვენამდე მოღწეული. რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ მთლიანი ეს კომპლექსი საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენდა მაშინდელ საქართველოში. ამ ტაძარში პირველად მოვედი და დარწმუნებული ვარ კიდევ არაერთხელ ვესტუმრებ იმას, ვინაიდან გარდა იმისა, რომ ძალიან საინტერესო კომპლექსია მთლიანად, ასევე გარემო შესანიშნავი არაჩვეულებრივი ხედები, ბუნება შეგიძლიათ განიტვირთოთ, აქვე არის მოსასვენებელი ადგილები, არის წყაროებიც და რაც ძალიან სასიხარულოა, როგორც ჩანს, ამ ტაძარს უვლიან, ვინაიდან როგორც ხედავთ, მოტივებულია და შეგიძლიათ თავისუფლად ამოხვიდეთ. ოღონდ გაითვალისწინეთ, ისეთი პერიოდი შეარჩიეთ აქ მოსასვლელად, მდინარის გადმოკვეთა შესაძლებელი რომ იყოს ან მანქანით, თუ მაღალი გამავლობის მანქანა გყავთ, ან ფეხით. ტაძარი დარბაზულია, აქვს ორი შესასვლელი, დასავლეთიდან და სამხრეთიდან. ორივე კარი გარედან მოზრდილი არქიტრავით თარაზულადაა გადახურული. შესასვლელების თავზე გამოსახულია რელიეფური ჯვრები. ეკლესია მარტივადაა ნაშენები, არაა მდიდრული გაფორმებები. გადახურულია კრამიტის ორფერდა სახურავით. შემოვედით უშუალოდ ტაძარში, რომელი ტაძარიც მე-14 მე-15 საუკუნეებს განეკუთვნება და იმის კვალობაზე რომ საკმაოდ ძველი, ამდენ საუკუნოვანი, საკმაოდ კარგად არის შემონახული. მაშინვე განირჩევა სხვადასხვა ქვის ფილები, როგორც ჩანს, როგორც ხდებოდა ხოლმე ძირითადად რესტავრირებულია და რაც განსაკუთრებით აღსანიშნავია, ეს იყო მოხატული ეკლესია, საიდანაც სამწუხაროდ ძალიან მცირე დეტალებია შემორჩენილი, ფაქტობრივად აღარც განირჩევა, მხოლოდ საღებავების კვალია და ამით შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არ ვიცოდეთ, რომ აქ ფრესკები იყო. უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ძალიან კარგია, როდესაც რეაბილიტაცია უტარდება, ადამიანები ცდილობენ ნაგებობის გადარჩენას, მაგრამ ძალიან არ მომწონს ხოლმე, როდესაც თანამედროვედ აკეთებენ, ვგულისხმობ ამ შემთხვევაში, აქაც გარკვეულ ნაწილზე არის თანამედროვე იატაკის ფილები დაგებული და ვფიქრობ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, რომ ვუფრთხილდებით და გვინდა რომ რაღაცნაირად შევაკეთოთ, მაგრამ უმჯობესია შესაბამისი და შესაფერისი მასალით ჩაუტარდეს რესტავრაცია. სასახლე, რომელიც ხეებსა და ბუჩქებშია გახვეული, ორი სართულისგან შედგებოდა. დღემდე შეინიშნება ციხის ელემენტები. უკან კვლავ ლაფიან ხევის გავლით უნდა დავბრუნდე. ადგილობრივები მდინარეს ღვთისწყალს ეძახიან, რომელიც ზაფხულში ერთი თვე უხვად მოედინება. ერთ-ერთი გადმოცემის თანახმად, წმინდა ნინოს პირველი ნათლობა კახეთში სწორედ ლაფიან ხევში ჩაუტარებია. აღსანიშნავია, რომ ძველი საქარავნე გზა სწორედ ამ ტერიტორიაზე გადიოდა. სოფელ ხაშფთან რუკაზე დავინახე ერთი ადგილი და ძალიან დამაინტერესა, ვინაიდან აქ ნამყოფი არ ვარ და მოვედით ძალიან საინტერესო ადგილას, რომელიც იყო ძველი სოფელი ყარაბულახი, რომელიც მე-14 მე-16 საუკუნეებში უნდა დაარსებულიყო და აქ იყო ჩოლოყაშვილების სასახლე, სადაც მდებარეობდა წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია, რომელიც კარის ეკლესიას წარმოადგენდა, ცილინდრული კოშკი, გალავანი, მოკლედ ძალიან საინტერესო ადგილია და ხაშფთან, ან ხაშფში თუ მოხვდებით, გირჩევთ აუცილებლად მოხვიდეთ. თვითონ ეს სოფელი ყარაბულახი არც ისე პატარა ყოფილა, 1801 1802 წლის აღწერების მიხედვით აქ ცხოვრობდა 23 კომლი, ხოლო უკვე 90-იანი წლების ბოლოს გადასულან სოფელ ხაშფში და დღეს ეს ტერიტორია, როგორც გითხარით, სოფელ ხაშფის შემადგენლობის ნაწილია. აქვე არის ძველი მარნებიც და ეს სასახლეც, თუმცა დღეისთვის აქ არის მამათა მონასტერი. ამიტომ დიდად არ შევაწუხებთ, უბრალოდ ეზოში გავისეირნებთ, ეკლესიას შევხედავთ და ამ არაჩვეულებრივი გარემოთი დავტკბებით. დღეს კახეთში დავრჩები ღამის გასათევად და ხვალ დილით გავაგრძელებ ჩემს მოგზაურობას. კიდევ რამდენიმე ადგილს ვესტუმრები. გათენდა მეორე დღე კახეთში და მოვედი დღევანდელი დღის პირველი დანიშნულების ადგილას, საიდანაც ძალიან ლამაზი ხედი იშლება პატარძეულზე. პატარძეულის გაგონებაზე პირადად მე მაშინვე გოგლა ლეუნიძე მახსენდება, რომელიც სწორედ ამ სოფლიდან იყო. თუმცა დღეს აქ სხვა მიზეზით ვარ მოსული. აქ არის ორი კოშკი, რომლის მონახულებაც მაინტერესებდა და აი მოვედი პირველ კოშკთან, რომელიც ფიცხელაურების კოშკია და მას ადგილობრივები მრიზიანთ კოშკსაც უწოდებენ. ეს კოშკი მე-18 საუკუნის მეორე ნახევარშია აშენებული. როგორც ხედავთ, არის ცილინდრული ფორმის და აშენებულია რიყის ქვით. ერთი შეხედვით საკმაოდ კარგად გამოიყურება, კარგად არის შემონახული. დროს აღარ დავკარგავ და უკვე შიგნიდან დავაცოლირებთ და ვნახოთ, როგორ გამოიყურება შიგნიდან და დარწმუნებული ვარ, კარგი ხედიც იქნება სახურავიდან. წავედით. შემოსასვლელიდან ხელმარცხნივ არის ასეთი ჩასასვლელი და აბა შევხედავ, იქნებ რამე საინტერესო იყოს. ძალიან ცუდი ჩასასვლელია, ვიწროს გულისხმობ, რა თქმა უნდა, როგორც კოშკებს. ვა! ქვევრი. როგორც ჩანს, ეს უფრო საჭმლის და სასმლის შესანახად გამოიყენებოდა მარაგისთვის. მედან ორი ქვევრია შემორჩენილი. სხვა ისეთი არაფერი, მაგრამ ალბათ აქ იყო საწყობი. ამ სართულის სახურავიც აგურით არის მოპირკეთებული. ასეთი რამ არ მახსენდება, სადმე მქონდეს ნანახი. ამ ქვევით ჩავდიოდე და ასე კარგად გამოიყურებოდეს. ამოვედი ბოლო სართულზე, სადაც არის ასეთი კარგი გადასახედი, საიდანაც შესანიშნავი ხედები იშლება როგორც პატარძეულზე, ისე 360 გრადუსით არსებულ მთებსა და ველებზე. მოგეხსენებათ, კოშკებს აშენებდნენ ან თავდაცვითი, ან სათვალთვალო დანიშნულებისთვის. მაგრამ ეს კოშკი ნაკლებად გავს რომელიმეს. ეს უფრო მაგონებს სალხინო კოშკს, რომელიც ერთ-ერთ პირველ გადაცემაში გაჩვენეთ ქვემო ქართლში მოგზაურობისას, რომელიც სწორედ სალხინოთა დროის გასატარებლად იყო აშენებული. სალხინოს კოშკის მსგავსად, აქაც თითოეულ სართულზე არის სათავსოები, ბუხრის ნაწილები, სადაც როგორც ჩანს დღემდე ატარებენ ხოლმე დროს და ალბათ მოდიან ადამიანები სხვადასხვა რამის აღსანიშნავად. მთლიანობაში ეს კოშკი არის ხუთსართულიანი და გარდა რიყის ქვისა, აქ შეიმჩნევა აგურის ქვაც და ბოლო სართული ბოლომდე არ არის შემოსაზღვრული, როგორც ხედავთ არის ღიობებიც, საიდანაც სწორედ ეს ხედები იშლება, რომელიც უკვე აღვნიშნე. კოშკის გარდა უშუალოდ არემარეც ძალიან მომწონს, ვინაიდან ძალიან მშვიდი გარემოა, რაც მთავარია მანქანით შეგიძლიათ თავისუფლად მოხვიდეთ და იპიკნიკოთ, დრო გაატაროთ და დაისვენოთ. კოშკის სამხედრო დანიშნულებაზე მიუთითებს სათოფურები, რომლებსაც კოშკის მეოთხე და მეხუთე სართულებზე ვხვდებით. მეოთხე სართულზე არის საზარბაზნეც. მეორე კოშკი უშუალოდ სოფელში, ბილანიშვილების უბანში მდებარეობს. სახელიც აქ მცხოვრები გვარისგან, ვილანიშვილებისგან, ძველად ბუტულაშვილებისგან მომდინარეობს. კოშკი ცილინდრულია და მე-18 საუკუნეში რიყის ქვითაა აშენებული. ვილანიშვილების კოშკის ერთადერთი შესასვლელი ჩრდილოეთ მხარეს, მეორე სართულზეა, სადაც შესვლას ვერ ვახერხებ. კედლის ზედაპირი ნალესობითაა მოსწორებული. გარედანაც შეიმჩნევა, რომ რიყის ქვის გარდა მშენებლობისას აგურიც გამოუყენებიათ. აგურითვეა ამოშენებული სათოფურები. ხაშმი ცნობილია არა მარტო ისტორიული ძეგლებით, არამედ საუკეთესო ვენახებითა და ღვინოებით. როგორც კი მთავარი გზიდან გადაუხვევთ და სოფლის შუაგულში შეხვალთ, ირგვლივ გაშენებული ვაზის ზურები გადაგეშლებათ თვალწინ. სწორედ ამიტომ გადავწყვიტე აქ მომენახულებინა რომელიმე პატარა მეღვინეობა. კახეთში მოგზაურობა, რა თქმა უნდა, კახური ღვინის დაგემოვნების გარეშე არ გამოვიდა და მოვედით ერთ მშვენიერ მყუდრო ადგილას და აი ჩვენი მასპინძელი კარგად გაგვაცნობს ამ მარნის შესახებ, რამდენი ხანია გაქვთ და რომ ასეთი საოჯახო მარნები განსაკუთრებით მიყვარს, ასე კარგად რო არის მოწყობილი და რო გითხრათ თქვენი მარნის შესახებ ერთი ორი სიტყვა. კი ბატონო. ნუ მარანს კი წეღანაც გითხარით, ჩემი შვილიშვილი გაუძღვა თავიდანვე, ძალიან მოინდომა, ძველი ისტორიული მარანია და აი ამ ისტორიულობის აღდგენა. თითოეული ნივთი, აი ძალიან ისე აქვს ნაშოვნი, ყველაფერს ელოლიავებოდნენ. აი დაახლოებით მეექვსე წელია მარანი გააკეთა ოთომ და ძალიან ბევრი ტურისტიც მივიღეთ შვილ, აი ძალიან ბევრი. იყო ყველა ქვეყანა, ევროპა და აი ავსტრალიაც იყო. ტურს შეგვიკვეთავდნენ. რა თქმა უნდა მენიუს შეუთანხმებდით და იმიტომ რომ მე ჩემი ძროხები, ჩემი ყველი შინაური მაწონი, ნადუღი, ხაჭაპური, ეს ლობიო ქოთნით. ისტორიული არის ეს ქვევრები, როგორც მივხვდი, უფრო კი, წარსული ორად კი ძალიან ძველია ბებო, უკვე აი ოჯახის რელიქვია, ანუ ასე რელიქვია ქვია და უკვე ისტორიულ ძეგლად ითვლება, ვიდრე ღვინო ყენდა-ყენდეს. ანუ აქ როგორც მივხვდი, როგორც ხდებოდა ხოლმე, ეს არსებობდა აქ აი აქ იდგა საწნახელი ბებო. დაახლოებით 180 წლის წინ მაინც, ნუ საუკუნე და დიდი საწნახელი და ეს ხომ იყო მთავადი ეს ამას მეპატრონე. ნუ ესენი აზნაურები იყვნენ. ყავდათ გლეხები ოჯახები, რომლებიც ყველანი აქ წურავდნენ. და იქედან იდგა ის და პირდაპირ ფეხით რო წურავდნენ ჩადიოდა და დაახლოებით 25 ტონაა, აი ხუთ-ხუთ ტონიანებია ხუთი. მერე ისე რევოლუციის წლების მერე აქ არაფერი აღარ არსებობდა, უბრალოდ გაილესა კედლები. ნუ ყველაფერი დამიწდა. ნუ აი ჩემმა შვილიშვილმა კედლები აღადგინა ძველი. მოკლედ იმან მოინდომა, მეც ხელი შევწყო და თავის დედიკომაც და მამიკომაც და რა ღვინოები გაქვთ აქ ძირითადად? ჩვენ ძირითადად ბებო ხაშმის საფერავი არის უნიკალური. აი ძალიან გთხოვთ დალიო და გასინჯო ეხლა უნიკალური თვისებებით. აქ არის ეხლა მე მიმდენი არ ვიცი ოთომ იცის ეს ფერმენტები და ფერმენტიზაცია ხდება აქ ლაფიან ხევია და თიხა მოაქვს და მინერალები ბევრი მოაქვს მორწვის დროს და აი ამ მდინარეს რო ჩადის ამიტომ არის უნიკალური. მართლა წამალივით არის, ამიტომ კი არ ვაქე. და რქა წითელი. რაღაცეები საოჯახო რელიქვია არის ყველაფერი ეს და მით უმეტეს ახალგაზრდა ძალიან მოსაფრთხილებელია. აი ეს იარაღიც ერთი ისეთი ძველია ერეკლე მეფის ომებშია ნამყოფი და ეს თავის თაფლი აქვს ამასაც ფუტკარი გაიჩ. ნატურალური პროდუქტი მთავარია. რა ვიცი. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ესეთი. არა. პატარა იმისთვის, ეხლა აუცილებლად დავაგემოვნებ. კი ბატონო. ვაზთან და ღვინოსთან დაკავშირებული უამრავი ნივთის გარდა მრავალფეროვანი ნივთები და რელიქვიებია გამოფენილი. ნახატები, ძველი ფოტოები, სასოფლო სამეურნეო დანიშნულების ნივთები, იარაღი, ფარდაგები, აკვანი და ბევრი სხვა. აქვე არის თედო პაპას ნაქონი ნივთები, ვის სახელსაც ეს მარანი ატარებს. შეიძლება ითქვას, რომ პატარა ეთნოგრაფიული მუზეუმია, სადაც მოსული სტუმარი გაეცნობა არა მხოლოდ მეღვინეობას, არამედ კახეთში მცხოვრები ხალხის ცხოვრების წესს შუა საუკუნეებიდან დღემდე. აი პირველ რიგში ხაშმის საფერავს დავაგემოვნებ, იმიტომ რომ ალბათ. საფერაებში ერთ-ერთი ცნობილი ღვინოა და ესე კი გამისინჯავს. ცოტა ბევრი ასხი. კი გამისინჯავს ესე, მაგრამ უშუალოდ ხაშფში პირველად ვარ და განსაკუთრებით მაინტერესებს როგორ მომეწონება. არომატი უკვე ისეთია, მრავალფეროვანი, ინტენსიური არომატებია და იმედია გემოზეც. საფერავისთვის დამახასიათებელი სიმშრალე და ხელის არომატი იგრძნობა ძალიან ინტენსიურად მართლა და ძალიან გიმრილია. ახლა უნდა დავაგეუნო რა თქმა უნდა რქა წითელი. ცოტა ესე, ვნახოთ. კახური ღვინოები ზოგადად ისეთი ძაფრია ხოლმე და ბევრს არ უყვარს, მაგრამ მე ბებია მყავს კახელი და კახურ ღვინოს ბავშვობიდან ესე ვსინჯავ ხოლმე, ასე რომ ვთქვათ და აბა ვნახოთ ეს როგორია. განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია ხოლმე ეს ოჯახში დაყენებული ღვინოები ასეთი ხარისხის არის, იმიტომ რომ უფრო მეტად შრომატებადია, უფრო მეტი მოვლა სჭირდება და როდესაც უკვე შედეგი ასეთი კარგია, რა თქმა უნდა, ვინც ამას აკეთებს კარგია, მაგრამ ვინც სტუმარი მოდივართ განსაკუთრებით. აგვიმარჯვოს და კახეთს გაუმარჯოს. საინტერესო მოგზაურობა გამოვიდა. კახეთში ღირსშესანიშნაობების რაოდენობა განუზომლად მრავალფეროვანია, ამიტომ კიდევ არაერთხელ დავბრუნდებით. დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება. შემდეგ გადაცემაში უკვე ქვემო ქართლში გადმოვინაცვლებთ. ვესტუმრებით რამდენიმე საინტერესო ადგილს. არ გამოტოვოთ.